ჩვენ დღევანდელი დღე დავიწყეთ გორის სამხედრო ბაზაში ხეების დარგვის ცერემონიით და ამით პატივი მივაგეთ ჩვენს გმირებს, დაღუპულ გმირებს, რომლებმაც თავი შესწირეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, თავისუფლებისთვის ბრძოლას, დღეს ასრულებენ საპატიო მისიას ჩვენი ჯარისკაცები საერთაშორისო ასპარეზზე. სამწუხაროდ ესეც ხდება ხოლმე, როდესაც ყავს დაღუპულები ამ მისიის შესრულების ფარგლებში და მათაც მივაგებთ ბუნებრივია ჩვენ პატივს დღეს. ჩვენთვის დღეს ორმაგად შეიძლება იყოს ეს დღე დატვირთული. ერთის მხრივ ვზეიმობთ, მაგრამ ვზეიმობთ სწორედ ამ გმირების ოჯახის წევრებთან, შვილებთან ერთად და ამით ხაზგასმას ვაკეთებთ, რომ ჩვენ ყოველთვის ამ მოვალეობით ვიცხოვრებთ, რომ როგორც მივაგოთ პატივი, ისე ერთიანი ოჯახისგანც და კონდეს თითოეულ მათგანს, რომ სახელმწიფო თავდაცვის უწყება ყოველთვის როგორც ოჯახის წევრებს მათზე მზრუნველობას აიღებს.